რანორცოთ გამოშვებას პარტია თავისუფალი საქართველოს შემოქმედების მიმართულების ხელმძღვანელმა ჯანდაცვის პროგრამის პრეზენტაცია გამართა. პროგრამის მიხედვით ქვეყანაში იქნება სამი სახის მომსახურება, პირველი უფასო სამედიცინო მომსახურება, რომლის მიხედვითაც უფასოდ მოემსახურებიან იმ პაციენტებს, რომლებიც ასრულებენ ექიმის ყველა მითითებას. მეორე სახის მომსახურება იქნება სახელმწიფო დასხობა, რომლითაც ისარგებლებენ ის პაციენტები, რომლებიც ვერ მოხვდებიან უფასო მომსახურებაში და მესამე სახელმწიფო ფასიანი მომსახურება ამ კატეგორიაში მოხვდებიან ის პაციენტები, რომლებიც არ მოისურვებენ ისარგებლონ უფასო და სადასხობო მედიცინით. სახელმწიფოს მთავარი ფუნქცია არის, ისევე როგორც პრეზიდენტის, პარლამენტის, მთავრობის, მოემსახუროს ხალხს და შეუქმნას ის პირობები, რომ ადამიანს, როდესაც დასჭირდება სამედიცინო სამსახური, მივიდეს თავისუფლად და ჩაიტაროს მაღალკვალიფიციური სამედიცინო დახმარება. ის ადამიანები, რომლებიც დაინტერესებული იქნებიან თავიანთი ჯანმრთელობით, რომლებიც არ დაარღვევენ რეჟიმს, შეასრულებენ ექიმის ყველა მითითებას, სახელმწიფო მათ მოემსახურებად უბასოდ და აღმოუჩენთ კვალიფიციურ სამედიცინო დახმარებას.